გირჩევთ ბავშვებს, ნოაჩვენებთ ამ ამბავს. არ შეგეშინდეთ. შუაგულ თბილისში, კანდელაკის ქუჩაზე, ამოუცნობი არსება, უცხოპლანეტელი. ბარაბაშკა თუ რა არის, ჯერ არ ვიცით, დაგვიკავშირდნენ და გვითხრეს, რომ სახლს აწიოკებს, ყრის ტანსაცმელს, ამტურებს ყველაფერს, რაც ხელში მოხდება და კაწრავს კედლებს. ხომ მშვიდობა გაქვთ? მოგძანით, მოგძანით, ხეს შეგაწოხეთ. გამარჯობათ. რა ხდება, მომიყევით? ეხლა როგორ ფიქრობთ თქვენ, აქ შეიძლება იყოს ის ბარაბაშკა? არის, არის ხო. აქ არის ეხლა? კი, არის. სკოლაში უკვე სექტემბრიდან აღარ უშვებდა ბავშვს, ასველებდა. რას, რა, როგორ ასველებდა? აი, წყალს გამოვიდოდა, დედიკო იტყოდა ესე. დასველებული ბავშვი. ხევდა კიდეც შარვალს, რაც უნდა ჩაეცვა, ან უმალავდა შკაფის ხეზე გადაყრიდა. ესე კი აღარ უშვებდა და ეხლა ამ სექტემბრიდან გაბრაზდა ძა. რამე სახელი თუ დაარქვით? წერს ამდეს. რა? ამა დაარქვა, დამიძახეო რადე, ლუცია თუ ლუცია. ამას ეკონტაქტება იმ ხრივ, რომ წერს. და მეუღლე ეწევა სიგარეტს და კარგახანია დაუწერა, ნუ ეწევიო, არ მოწიოდა. ამან სად დაუწერა? კედლებზე წერია, ეგენ ამოტვიფრა. მოდით ჩქარა, მე ვიცი, რომ გიას მოწევს და არ წავალ. აი, აქაც წერია, ეს ამოტვიფა და დაანებოს თავიო, ესე იგი. შენ არ ქსიამოვნებს მამა რო სიგარეტს ეწევა? არ სიამოვნებს. არა? არც იმას არ სიამოვნებს, ხო? დედი გამოიღე ხმა. ელაპარაკები ხოლმე? მე ისე არ ელაპარაკებ, რა წერს? შენც უწერ ხოლმე? ხო. და გია უყარს ტკბილი ასე კიდე სულდებ და რა თორა და დაუწერსო მიყიდეთ მაროჟნი ასე ისე და მეოთხე წელი ესე ხო უდებს? უდებთ ხო? ლუცის. ლუცის. და შეჭამს. რო შეხედა ვაგამქრალია თქვა. მე დირექტორთან რო თქვით და ის მოვიდესო ხან რო ჩანთას გაიკეთებდეს ხო? ჩალაგებდა ციგნებს, ჩავიდოდა პადეში და თქო ციგნები აღარამა გამოვიდოდა. ჩანთით. მე ზოგჯერ ვეჩხუბებოდით შეხვარი გონი რამე ასე, მაგრამ ბავშვი ქონდათ ეჭირო, შეიძლება ბავშვი ეკეთებდა. არა, არ ქონდა, მაგრამ ერთ შენი ერთ დღეს დაიწყო სერვანდიდან სუჭიკების. აი, აქ სერვიზი. ერთი რამე მაინტერესებს. ნუ ახმოვანებ. თქვენ აქ ზიხართ და ეს თვითონ მოდის? ხო, იღება ის და თქვენ უყურებთ როგორ იღება? კი, და ის დაფრინავდა თეფშებს და ტყდებოდა და ამოტყდა ყველაფერი. და ეს ფანჯარა. ფანჯარაც გატყდა ისე. ჩვენ არ დამზიანებულ ვართ, თქო პატარა ბავშვს მოხდა იქ. და არ გეშინია? ვაიმე, რა ვიცი, კი მე მე მგონი შეეჩვიე თუ. შეეჩვიე. ჩვენ თქვით კიდეც, სხვაგან წავალ თქვა, მაგრამ წამოგყვებითო. და არ გეშინია? ხავს დანახული? არა, არა. არა. თქვენ წეღან მითხარით მე რომ სახლიდან ყრის ტანსაცმელებს, თქვენ ტანსაცმელებს და ხებზე იყო და მე ჩამოვაგებინეთ. ყვირილიც გვესმოდა. აი, რაღაცას გაიკივლებდა, ხან პატარა ბავშვი, ხან უფრო დიდი ღრიალი რაღაც ეს. და ღამე როგორ გძინავ? ღამე ახლა არ ბაწუხებს, ესე იმათ გადაცემები უყარს ზოგჯერისა და ჩემი გადაცემებს უყურებს? კი, კი, როგორ არა. იმედის მეც არაფერს არ უყურებ. ბარაბაშკა უყურეს მარტო იმედს, დედა რაღა უქნა. ეხლა უთხრა, 1-2 დღის წინ ბავშვს დაბადების დღეა 23-ში და რაღაც გამიწვეო, რაც უყარს, ბევრამე უყარს ისე. და წავალო. მამაო მრაო, აი მამაო საზრი მაინც. მამაო სატანურიაო და ეშმაკისეულიაო და ეს. და როგორ ეშმაკი ყავთ სახში? ასე გითხრა ხო? თუ გიფიქრიათ, თქვენი ნებართვი თუ შეიძლება აქ დაყენდეს სათვალთვალო კამერები, ამის შემდეგ თუ გამოჩნდება. თქვენ გინდათ რომ დაყენდეთ? როგორ არ მინდა? აა, აღარ თუ შეიძლება 23-მდე რომ მოვითვლიოთ. 23 რა არის? იმიტომ რომ წავა. შეიძლება წავიდეს და თუ შეიძლება 23-მდე მოვითვლიოთ. აა, არ გინდა რომ წავიდეს? არა, როგორ არ მინდა წავიდეს, უბრალოდ 23-მდე მოვითვლიოთ. თვითონ გეუბნება? წავა, აღარ დაგჭირდება და თუ არ წავა, მე როგორ დავაყენო? ბავშვი თუ არის, არის და ბავშვი დავშვა ეზოში არამე? ბებია ჩემი ჩაიკეტა მარტო სახში, მე სხვაგან ვიყავი წასული და შიგნიდან ჩაიკეტა კარები. ეგ ეხლა დუმ ასე მე ჩამეკეტა ერთხელ კარები. ყველაზე დიდი კონტაქტი თქვენთან აქვს, ხო? უწევს და ყველასთან აქვს კონტაქტი. ხო, რო დაწერს ეს ნახავს და იტყვის, მოიცადეთ გაშლის, უსვეთ, წაიკითხოს. ესე იგი 23-ში
თქვენი დაბადების დღის შემდეგ მოკლედ მე ვფიქრობ რომ აღარ მოვა. ჩვენც აღარ შეგვიძლია დავიღალეთ. ეხლა კედლების ის დაიწყო. აი ესენი მაგის გაკეთდა. ეს უიმან გააფუფა. ხო, ბავშვს უნდა და სკოლაში წასვლა ეხლა ბოლოს და ეს ერთი კვირა არ გაუშვა. არ გაუშვა. და თქვენი პასტით წერს ხო? კი, კი. ამის ხელს გავს ლიზიკოს. გავს, ხო? კი, კი. გეგონება მისი ნაწერი და თავიდან ამას ხო, მაგრამ ნახეთ მიმსგავსებას მნიშვნელობა არ აქვს. ის ვისი ხელით არის მოსმული, აი ექსპერტი ამას ადგენს. ყავს 21 საუკუნე. მაგრამ მეგობრები, თქვენ ეძო შეუბანში ხო რომ გავდივარ და ბავშვი კიკეთებსო, მეუნებიან ზოგიერთს. არ ჯერავს. არ როგორ აკეთებს ახლა გია. ადექი, თქვათ ლიზიკო დგას ასე. მე ესე ვარ. ისეთნაირად წამომარტყავს, მგონია ლიზიმ გააკეთა. ესე გამითხარით. ამას მეჩხუბებოდით ხოლმე ხოლ. ლიზი რას მიშობით ხო? ამდენი ასე რომ მე არა ვარ, მამიკო. ესე იგი თვითონ გააკეთებს ისე. ვიღაცა მამაში კრა, ხალი კი ნაღამ გამომაგდო ფანჯრები. მე მასწავლებელმა გითხრა, კიდე ის ივლისო ფსიქოლოგიო. დედიკო ამან თქვა ფსიქოლოგიო რომ მე ვიდესო თავში არ წამოარტყას, არა მე არ დამაბრალო. აა, იმას. არ გაიქცესო ხო? ლიზიკო, ჩემო კარგო. ყველაზე მეტად როგორც მიმხრი. შენთან შემოდის კონტაქტში. გააფრთხილე რომ აღარ მოვიდეს. ძალიან დიდი მადლობა, ჩემო კარგებო, უკაცრავად რომ მოდი შენც გაკოცებ. აბა შენიცი.